ბათუმში ცვილის მუზეუმი გაძარცვეს, მეზობლები ამბობენ, რომ მათ ხმაური არ გაუგიათ. გამოძიება უკვე დაიწყო. თემაზე ჯენი კვანტალიანი მუშაობდა. ჟურნალისტი ნინო ხოზრევანიძე ცვილის მუზეუმში ფოტორეპორტაჟის მოსამზადებლად კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს წარმომადგენელთან ერთად მივიდა. მათ ობიექტი გაძარცვული, ცვილის ფიგურები კი დაზიანებული დახვდა. მოვედით, გამიხსნეს კარი და როგორც კი შევედი, პირველივე ოთახში აღმოვაჩინე, რომ მედიას ძეგლი იყო, ესე რომ ვთქვათ, შუაზე გადატეხილი. ვიკითხე რა ჭირდა ძეგლს, მაგრამ არავინ არ იცოდა, ჩემთან ერთად მყოფმა პირებმა არ იცოდნენ თუ რა ხდებოდა მუზეუმში. შემდეგ გავაგრძელეთ მუზეუმის დათვალიერება და კიდევ ერთი ძეგლი აღმოვაჩინეთ, ის აბსოლუტურად დამსხვრეულია, ვერც კი ამოვიცანი ვისი ძეგლია. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს თანამშრომლის ინფორმაციით დაზიანებულია ფიგურების ნაწილი, წაღებულია მათი კომპოზიციების ნაწილიც და კომპიუტერული ტექნიკა. სააგენტოს წარმომადგენლები პირად საუბარში ამბობენ, რომ შენობას ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა. შესაბამისად არ მუშაობდა ვიდეო თვალი და სიგნალიზაცია. მათივე თქმით, მუზეუმში ბოლოს 10 დღის წინ იმყოფებოდნენ. არის ფიგურა გადახილი, რამოდენიმე კომპიუტერები ამაპარული და ველოსიპედი. დაზიანებული ცვილის ფიგურები და გაძარცვული შენობა აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა და მოადგილემაც მოინახულეს. მინისტრი ფაქტს ვანდალიზმად აფასებს და მისივე თქმით, დაზიანებული ექსპონატები რესტავრაციას ექვემდებარება. ვანდალიზმია ზოგადად როსაც რაღაცა გაფრსება ტექნიკა და ფრის ბალანსი არის. ეს პროცედურები მიმდინარეობს შენობის გადმოცემის თაობაზე, მაგრამ რაღაც გაჭიანურდა რა. მიმდინარეობს აღწერა და უახლოეს ხანში ყველაფერი დეტალურად აღგინდება რა არის აღებული. ფარნელას მეფისა და მაზნიაშვილის ქუჩების კვეთაში მდებარე მუზეუმის გაძარცვის ფაქტთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა უმცირესობის წევრმა. ასმად დიასამიძე აჭარის მთავრობას დაუყოვნებლივ რეაგირებისკენ მოუწოდებს. დაგეგმილი იყო იარაღის მუზეუმის გახსნა, იგეგმებოდა აგრეთვე ხელნაწერთა და წიგნის მუზეუმის გახსნა. ახლის აშენება კი არა, ძველშორე პატრონაის მთავრობა მოუწოდებთ აჭარის მთავრობას, რომ დროულად გააკეთოს რეაგირება და ისაჯოს ის პირი, ვისაც ევალებოდა მეთვალყურეობა გაეწია აი ამ მუზეუმისთვის. ცვილის მუზეუმი გასული წლის 16 ოქტომბერს საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა საზეიმოდ გახსნა, თუმცა მას შემდეგ ტურისტულ ობიექტს არ უმშავია.